დიმა. ჰა. რა ვერ აიღებ არქიტო? ერთი წამი. ქურდი ხარ ხო შენ ძმა? რა? ქურდი ხარ ხო? მე ძმაო რაც სათქმელი იყო ვთქვი უკვე ძმა. ანუ ქურდი ხარ. ბიჭო, შენ ხო გითხარი ეხა ძმაო, რაც სათქმე ერთხელ გავთქვი და მეორედ აღარ ვიმეორებ ძმა. ხო, ანუ მე გიცნობ შენ როგორც ქურდს, ხო? ბიჭო, მე უკვე ვთქვი და შენ როგორც გინდა ესე მიცანი ძმა. როგორც მინდა? ხო, მე ანუ ჩემი სიტყვიდან გამომდინარე ძმა. ჩემი სიტყვიდან გამომდინარე მე. ანუ შენ თქვი ქურდი ვარ, значит, ანუ შენ ქურდი ხარ, ხო? იასნა? აბა ვინაა ძმა ქურდია, ხო? აა ძმა შენ ბიჭო იწერს ეხლა და არაფერი არ თქვა ე. გიო ძმა შენ ხო? მე კი ბიჭო არ ვარ ძმა. მე ბოზი ვარ. რავი ძმა ამ კაცმა ბიჭო, კაროჩე, ბიძა ჩემი არის. იმის უფროსი, საპატრულოს უფროსია რა. ჩემი კაი, ნახე რა ნახე ვინ ყავს მოგზავნილი. ეხლა გადაურეკა უბრალოდ და დიმა, მე ქურდი ხარ ხო? ძმა, ჩვენ რა თქვით, უკვე ძმაო ნათქვამია. ხო. და ეხლა რა ჩაგიდა ძმაო ბაზარი? არა, ჩაწერა. ერთხელ რო გავიმეორებ რა პონტია, არ ვერ გაიგე? ხო, გავიგე, ანუ ქურდი ხარ, ხო? ბიჭო, რა თქვით ეგ არის და всё, მორჩა ეხა ბაზარი. ხო, значит ქურდი ხარ. ამას უყურე ძმაო, ვერ არ ჩაიწერ, ძმაო, ვერ ჩაიწერ, არავინ არაფერს არ იტყვის ეხლა. ასე ძმა ქურდი ვარო, ჩემი კაი. რა ნახალკებს ტენის, ამას უყურე რა ტიპი. იო. არა, ხარ ქურდი ძმა? აუ როგორ უნდა რო იყო ასე ხარი? მე ვინცა ვარ ძმაო, მე ვთქვი უკვე. აა, ვერ გავიგონებ რა. ეგ უკვე შენი პრობლემა, შენი ჯანმრთელობის ყურთან პრობლემა გაქვს ძმაო, ეგ უკვე შენი პრობლემა არა. მოიცა გრეხია რომ გაიმეორებ რა. რას ქვია გრეხი? ერთხელ ვთქვი ძმაო, არ დაკმაყოფილდი. ქურდი ხარ ჩემი კაი, ერთხელ ვთქვი და მეორეჯერ იმეორებ? ბიჭო, კაცი ძმაო, ერთხელ რო გეტყვის და ვერ იგებ შენ? ბიჭო, აუცილებელია ქურდი იყო რომ ხო, ჯიგრულად ვერ გავიგონე მეთქი რა თქვით ხო და გამიმეორე. შენ ძმაო გაიგონე. რას ვერ გავიგონე ჩემი კაი, რა გაიგე ძმაო და იტყუები ეხლა ძმა. იტყუება ბიჭო, ხელი არ აწიო ეხლა. ხელი არ აწიოს ეხლა რა ტი ვიცოდი. აწიე რა ტი ხელი ჩემ თავს გაფიცებ რა. შენ ბიჭო წერა რა თქვი რა ვარო? ჰა? შენი მტყნელი. შენი მტყნელი ვარ, ვეღარ ამცნობ რა გჭირს თო. ბიჭო, შენ წერან ქურდი არ იყავი რა? რანაირად გიცნობს თუ რა კამარა დგას შეჩი, მაგრამ რა იყო. ვიყავი რა ძმა, მე ვინცა ვარ მე გითხარი. ხო, მე გავიგე შენ ქურდად გიცნობ სასტავი. საიდან გაიგე? რა საფაში. ხო და იმათგან და იმათ კითხე ძმაო, ვისგანაც გაიგე და გეტყვიან ძმაო, მე რა პონჩუ. კითხო ბრატ. ვინ არის თქო კითხე. შეხვედი თქვენ? შენ გარ რომ მოვისმინო პასუხი გრეხია თქო ბრატ. ბიჭო, მე ერთხელ ვთქვი და დარჩებულში არ მაინტერესებს. მოიცადე ახლა, შენ პატიოსან ბიჭებს ხო ცემ პატის, ძმა პატიოსან ხალხს. არა ძმაო. არ ცემ პატიოსან. არა ძმაო. პატიოსან. არა ძმაო. აბა ვიდებს ცემ პატის ძმა. არ გცემ პატის. რატო ინტერესდები შენ ძმაო? მე შენ არ გცემ პატის და რა მნიშვნელობა აქვს შენ? ბიჭო, პატიოსან ბიჭამდე სატო ბედავ, ჰა? შენ რატო ინტერესდები ვაფშე ამით? მოიცა შენ, ანუ შენ თქვი პატიოსან ხალხს. შენ ვაფშე ქურდებში რა გინდა ბიჭო? ვინ რა გინდა? ქურდებში რა მინდა, ანუ ქურდები ხარ თქვენ ძმაო? ქურდები ვართ, ამოვიდები ვარ. კი ძმაო. და თქვენ მოიცა ქურდი პატიოსან კაცს პატიოს არ ცემს ხო ბრატ? ანუ შენ პატიოსან ბიჭო, შენ პატიოსანი კაცი არა ხარ ძმაო. შენ იყლე ხარ. მაგას რა? ო ძმაო, შენ ხარ ეხა იწერ ძმაო და ბოზი ხარ. შენი პირით ამბობ ბიჭო პატიოსან ხალხს პატიოს არ უცემო ჩემი კაი. ხო და შენაირ პატიოსან ხალხს ძმაო. რა ქვია ჩემნაირს? შენ ძმაო ბოზი ხარ და პატიოსანს იბრალებ ძმაო. პატიოს არ უცემს ძმაო. დაიცა რა უერენი ხარ ბიჭო. რა აბა ძმაო ეხლა საპატრულოში გადავცემო და იმას არ დავე ბიჭო აქ სულ ჩვენები ვარ სულ კაები ვარ ჩემი კაი გავიგე. ვინა კაი აგერ პედაგოგიოს გარდა კაის ვერავის ვერ ვხედავ ძმაო. რავი წერა ბიჭო არა ვარო ქურდიო და რავი ჰა? როდის თქვი ძმაო? მოიცა ამ კაცმა თქვა წერა ნუ ბოზი ვარო თო. მე არ გამიგონია არაფერი. აა, ჩაწერილი მაქვს, ბრატ, არა პრობლემა. აა, ჩვენ ლაპარაკს იწევ ბიჭო, ბოზი. ჩვენ ბოზია ძმაო გეუბნები, კაფეტი მომეცით ბიჭო. ბიჭო. კაფეტი მომეცით. მე სიმღერას ვიწერ აქ, თო შენ რა გინდა ჩემი კაი და თქვენი ხმაც იწერება პახოდო. აუ, აუ. ჩემი თუ ზიყუში მღერის რა. კაფეტი მომეცით ბიჭო. რა კაფეტი წო ქურდი ჩემი. კაფეტი მიე რატი. რატი კაფეტი მიე. კანფეტი მომეცი ბიჭო, ოფშაქში და იგრევე. ჰა? ოფშაქში იგრევე კანფეტი. ბიჭო, წერა შენ მე რა მიწოდე? რა გიწოდე? ხო, რა მიწოდე? აუ, ამას უყურე ძმაო, მოგზავნილია ჩემი კაი. მომეცი კანფეტი, სად მირვიხარ? მოიცე, ვინ ებსთხოვ შენ კანფეტს, ჩემი კაი. მე გახევ ძმაო. მაგე, კაი, მიდი აბახიებ რა. მოიცა. არ მინდა ძმა. არ გინდა? კაი, თუ არ გინდა ბრატ, ეგ არ არის. თუ არ აგერ ძმაო. გადაიღე ეხა ბევრს უტლი კიდე ჩემი კაი. გადაიღე რა. ო, მოგიჭირა, მოგიწია გადაღება. ეს ნახე, შენ არ დაიცე, მოიცე. მორჩეს ეს ბაზარი. გაგიხსენო შენ კაი რაღაცები, რებს იძახდი რა ვარო. კურდი ვარ ბიჭო, მე კურდი ვარ. მაქამდე იძახდი მან კაი რაღაცები. მე? ხო ბრატ. ვის ერიკი რატი? ვა, ბოზიშ! ვა! ხო არა ხარ. ჩემი ტარგეტი. ავათ რომელი ხართ, ბრატ? ადაა შენი ტარგეტი. აუ მოვიჩო. მოვკალი უკვე აღარ მინდა, წადი, აღარ მინდა, ურტყი სხვა. ბლა ტანკი. რა ტანკი დავსკვა? ტანკი მოვკალი. ვადი მოვკალი. კლერიკი ისევ. მიდი ტარგეტი. რემოშოკი არა აქვს. ო, ნახე. ნახე კი არა მე გითხრა. მე დავადე სტანი ინფორმაციით. არ გვჭირდება შენი ინფორმაცია. აუ, ფეხზე არა მაყენეს ტიპები. ნახე, სულ ყველა რომ მემირტყოს ამ. ბოძი გვარდი აქვს. კიდე კლერიკი ჩემი ტარგეტი. რა კლერიკი შეხედე ფეხზე ვერ ვდები ბიჭო, რამდენი მირტყოს. ჩაშკები ჩართული. ო, არ ჩამირთო? შენზე არ მithოს რა. შენ თავზე რატო იყო? მე ჩავთი ჩაშკები ბიჭო, ჩემ თავზე აღება არაფერ შუაშია. ხო და მე სხვაზე ვქვი ბრატ, ჯერ გაერკვიე ჩემი კაი და მე შენ იდი ნახვი ეხლა მაგრამ თორე ისე დაგაჯობ და დაგაწუწებ რომ უკვე ნერვი მომიშალა. აუ შენ ვის რა უნდა უთხრა, წერა ყვიროდა ტიპი რა ვარო ჩემი კაი. ქურდი ვარ ბიჭო და ჩაიჯი შენ გაიგე? ქურდი ხარ ბრატ? ხო, ქურდი ვარ. კაი ბრატ, საცხოვრობ შენ? მე? ხო. შენ ვინ ჩემი ყლე ხარ, ეგ რო გითხრა ბიჭო. მე კაი ბიჭი ვარ ძმა. კაი ბიჭი გახდი? მე შენ არ გახასიათებ ძმაო და შენ კაი ბიჭი როგორ ახარ, აბა მითხარი. შენ ხარ ძმა მარტო ქურდი ვაფშე დუნიაზე ბრატ? ეგ რა შუაშია ძმაო? ბიჭო. შენი პაგანიანა მითხარი ერთი ძმა, აბა ერთი რა. ჩემი? ხო. არ მაქვს. შენ ესი? არა, სახელი მქვია და სახელს მეძახი, სახელს მიწი. რატი რა გვარი ხარ ჯანელიზე? ხო ბრატ. არ ვიცნობ ძმა მე. ეხა დავრეკავ ძმაო და გავიგებ. მიდი ბრატ დარეკე. ეხა დავრეკე, არ არის ძმა. ეხა სკაიფში მივწერ ძმაო და გავა. სკაიფში მივწერ მოიცადე. იო მე მივწერე ძმაო და არავის არ ვიცნობ თუ ეგეცო ჩემი კაი. ვის მიწერე ბრატ? ყველა ძმაო ვინც კი ქურდი იყო ოფში ჩატში ჩავაგდე მივწერე. შენ ქურდი მოიცე შენ ქურდებთან ისა კავშირი გაქვს ბრატ? რას ვქვია ძმაო არ უნდა მქონდეს? გაქვს ანუ? აბა ქურდი ვარ და არ უნდა მქონდეს? ქურდი ხარ? ვერ გაიგე? აა ანუ ქურდი ხარ. ბიჭო ვერ გაიგე? არა გავიგებ, всё, იასი. ოდო всё ძმაო. კი ბრატ, შენი მისამართი მითხარი ზუსტად? მისამართი რაც გაინტერესებს. აუ ამას უყურე ძმაო, სადღაც მუშაობს ეს ძმაო. აი დავიკიდოთ ბიჭო ცოტა ხანია ეს ბოზი და გავაგზავნოთ თამაში. აუ კაი მომეტყნა მართლა ტიმი. აუ ამან მომწერა ვაი.